კითხვები, რომლებიც თქვენ გიჩნდებათ. თემები, რომლებზეც საზოგადოებაში საუბრობენ. მოვლენები, რომლებიც ჩვენ სირგულ ხდება. ჩვენ თქვენთვის ვაჯავებთ. ყოველ სამუშაო დღეს. გადაცემა, რეზიუმე. მე რა მეტრეულთან და დიანა ტრაპაიძესთან. მოგესალმებით, ეთერში გადაცემა რეზიუმე, სტუდიაში მუშაობ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. დღეს გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება რესპუბლიკური პარტიის ლიდერი დავით უსუფაშვილი, ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება ახალი მემარჯვენეების ლიდერი დავით გამყრელიძე. რეზიუმე. მოგესალმებით, ბატონ დავით. სალამშობლებს. ბატონ დავით, დღეს კოალიციის პრეზენტაცია იყო, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დასრულდა კოალიციის ფორმირება. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კოალიციის ფორმირება დასრულდა, იმაზეც რომ კოალიციის სტრუქტურები არის შექმნილი. კოალიციის ყველა ძირითადი პარტნიორის რესურსი არის ინტეგრირებული საერთო კოალიციურ საქმეში. მაგრამ მე არ გამორიცხავ, რომ კოალიცია კიდევ გაძლიერდეს. ანუ ამ გაგებით თუ მეკითხებით, რომ დასრულდა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ასპარეზზე გამოჩენის პირველივე დღეებში მისი კონცეფცია იყო ის, რომ კარი არ არის დახურული. მაგრამ ამასობაში ღია კარებითაც და ღია ფანჯრებითაც თითქოს ვერ ვიარსებებთ, ხო? ამიტომ არ არის გამორიცხული მისი გაძლიერება, გამორიცხულია მისი დასუსტება. გულისხმობა გაძლიერებაში. გაძლიერებაში გულისხმობა პირველ რიგში ჩამოყალიბების პროცესში მყოფი ახალი პარტიის, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს რიგებში ახალი ხალხის გამოჩენა. ო, ალბათ, ალბათ. მაგრამ ჩვენი განაცხადი დღევანდელი და ის ადამიანური დეკლარაცია, რომელიც გავაცანეთ საზოგადოებას, გულისხმობს იმას, რომ კოალიცია მზად არის და განაცხადა უკვე კოალიციური ამბიცია და პასუხისგებლობა მომავალ არჩევნებში გამარჯვებისთვის. ჩვენ ვთვლით, რომ გვაქვს საკმარისი ძალები, საკმარისი ინიციატივა, საკმარისი რესურსი და მომავალ არჩევნებს ჩვენ უყურებთ სერიოზული ოპტიმიზმით, გამარჯვების წმენით. ამასობაში პროცესები გრძელდება, პოლიტიკა, განსაკუთრებით ქართული პოლიტიკა ძნელად პროგნოზირებადი ასპარეზია. ამიტომ დღეიდან და არჩევნებამდე არ არის გამორიცხული კოალიციის კიდევ უფრო გაძლიერება, კიდევ უფრო საინტერესო, სერიოზული ადამიანების გამოჩენით. მე ერთსაც ვიტყვი, რომ ჩვენ გვაქვს სერიოზული ამოცანა 73 მაჟორიტარულ ოლქში წარმატების მიღწევის. საინტერესო პროცესი იქნება. ამიტომ მაჟორიტარული კანდიდატების გამოჩენა და წარმოჩენა ამოსალოდნელი. ასე რომ წინ დიდი ბრძოლებია და ამის შერჩევა დაწყებული გაქვთ უკვე კანდიდატებს. რა თქმა უნდა, კანდიდატების შერჩევა დაწყებულია, ოფისების გახსნა მომავალი კვირიდან უკვე დაიწყება და ამას ყველა ნახავს, ყველა რეგიონში, ყველა რაიონში. ასე რომ დღეს ბიძინა ივანიშვილმა რაც განაცხადა, რომ სააკაშვილი გაზაფხულის მოსვლას როგორც ვერ შეაჩერებს, ისე ჩვენს გააქტიურებას და წარმატებას, და სწორედ გაზაფხულის პირველივე დღეებიდან კოალიცია სრულისვლით წავა არჩევნებში გამარჯვებას. თქვენ გამორიცხეთ კოალიციის დასუსტებას, ეს დარწმუნებული რატომ ხართ? ამის გარანტიას მაძლევს იმ კოლეგების განწყობა, დამოკიდებულება და პირველ რიგში ლიდერის ბიძინა ივანიშვილის ძალიან მტკიცე და ძალიან კაფიო პოზიცია ამასთან დაკავშირებით. ეს მისთვის არ არის რაღაც მორიგი და აუცილებელი პოლიტიკური ბრძოლა. ხშირად დიდი ხნის განმავლობაში პოლიტიკაში მყოფი ადამიანებისთვის თუ პარტიებისთვის ყოველი მომავალი არჩევნები, ეს მასში მონაწილეობა უბრალოდ აუცილებელია, თუ პოლიტიკოსი ქვია და პოლიტიკაში ხარ. ბიძინა ივანიშვილის ეს ასე არ ყოფილა, ეს არ არის მისთვის რაღაცა ჩვეულებრივი მორიგი პოლიტიკური პროცესი და მოვლენა. ამით ის პრაქტიკულად თავისი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვან ეტაპზე შედის და აქ რაღაც ვთქვათ დასუსტება უკან დახევარა რაღაც ამ ტიპის ამბები გამოსული. მაგრამ ვიმეს ხრიდან დატოვებას, ნუ პრინციპში გასაგებია, ასეთ კოალიციას არ დავებენ, მაგრამ ეს სწორედ ამის თავი გარანტია, ხალხის მხარდაჭერა, იმიტომ რომ პოლიტიკოსი რომელიც ქართულ პოლიტიკაში უბრალოდ ყველაფერი გვინახავს და გვინახავს, მაგრამ როგორც წესი უფრო წარუმატებლობის ფონზე ხოლმე დღეს საამისოდ უბრალოდ არაფერი არ მეტყველებს, პირიქით იზრდება მოსახლეობის მხარდაჭერა და პოლიტიკოსებისთვის თუ პარტიისთვის თუ არ ვიცი
ეს ის ვითარება, როდესაც ну, კი, შეიძლება ვიღაცა, ვიცი, გადაწყვიტოს სახში წასვლა, მაგრამ ამის წინაპირობას უბრალოდ ვერ ხედავ. რატომ ვერ მოხდა კობა დავითაშვილი პოლიციაში? დღეს ეს ერთ-ერთი აქტუალური კითხვა გახდა. ეს საინტერესოა, ეს დღეს სახელმწიფო მედიამ ბევრი უტრიალა დღევანდელ ღონისძიებას, ხალხსაც, მესიჯებსაც, დეკლარაციასაც და ვერაფერი რომ ვერ გამოძებნა ბოლოში რაღაც ეს თემა აუწევიათ, როგორც იტყვიან თქვენებურ ჟარგონზე, რომ აი კობა დავითაშვილი თითქოს განაწყენდა თუ ვერ მოხდა. აგენ ნახევარ საათის წინ დავშორდი კობა დავითაშვილს, შენი ხასიათზეა და მუშაობთ ერთად. აა დავითაშვილის კომენტარი იყო, რომ პრობლემა არ აქვს, ეს არის ეს იყო თავიდანვე, მაგრამ რატო მიიღეთ ასეთ გადაწყვეტილებას? ეს იყო შეთანხმება თავიდანვე, როდესაც შედგა აი პროცესში, როდესაც კოალიცია თავის სახეს იღებდა იმ მომენტშივე, როდესაც ბიზნევანიშვილს ჰქონდა ამ თემაზე მოლაპარაკება და შეთანხმება მაშინ ჯერ კიდევ ეროვნული საბჭოს სახელით არსებულ ორპარტიულ გაერთიანებასთან, ეს იყო კონსერვატიული პარტია და ხალხის პარტია. ყველა ეს საკითხი მაშინვე იყო განხილული და გადაწყვეტილი, ასე რომ ჩვენ ვცდილობთ და ვახერხებთ ძალების განაწილებას და გადანაწილებას, იმიტომ რომ ამ პროცესში არის საჭიროება ადამიანების, რომლებმაც უფრო მეტად შტაბური მუშაობა უნდა გაწიონ და ასე ვთქვათ, უფრო შიდა საორგანიზაციო საქმეებით არიან დაკავებული, არის ხალხი, რომელსაც უკეთ გამოსდის სწორედ მოსახლეობასთან ურთიერთობა და კონკრეტულ თემებზე. ხო, პოლიციაფრის ყოფნა ამას არ უშლის. კითხვა გაჩნდა იმას, მაგალითად ზვიადიძიგური იმავე სტატუსით არის კოალიციაში, მაგრამ ის მოხვდა პოლიციაფრში. ამ საკითხში მინდა ყველას კიდევ ერთხელ მოახსენო, რომ არანაირი პრობლემა არც არის და არც ყოფილა. ეს არის შეთანხმება. პოლიციაბჭო ვერ იქნება პოლიციაბჭო, თუ იქ იქნება 70 კაცი. ჩვენ გვჭირდება მუშა ორგანო, მობილური ორგანო, გადაწყვეტილებების სწრაფად მიმღები ორგანო, მაგრამ გარდა პოლიციაბჭოში, გარდა პოლიციაბჭოსი არის ძალიან ბევრი სხვა სტრუქტურული ქვედანაყოფი, კობაც და ბევრი სხვა ადამიანიც, ვინც პოლიციაბჭოში ვერ იხილეთ დღეს, ჩართული ამ საქმეში, ყოველდღურად ჩართულია. მე ვიტყოდი კონკრეტულად კობა უფრო ხშირადა, ასე ვთქვათ, ცენტრალურ ოფისში და ძალიან ბევრ საკითხის განხილვაში მონაწილეობს, ვიდრე მე, იმიტომ რომ რაღაც მე ცოტა სხვა ფუნქცია მაქვს უფრო ამ საქმეში. ასე რომ ეს თემა არ გვგონია იყოს რაიმე ხარტუნცა, ნუ პასუხს ალბათ მაინც მოითხოვდა. ასე კი მე. ბატონ დავით, დღეს ივანიშვილმაც განაცხადა, როდესაც ის დავითაშვილზე და ძიძიგურზე საუბრობდა, რომ ისინი ლიდერები ხალხის პარტია და კონსერვატული პარტია ლიდერებით არიან წარმოდგენილნი, თავად პარტიები კი მიუხედავად იმისა, რომ კოალიციის დაფუძნებლებს არ წარმოადგენენ, მას მთელი თავისი რესურსით ემსახურებიან. და ყოფილიყო მაშინ როგორც პარტია, მე პირველ ვეტყიდან ვერაფრით ვერ მივხვდი რა სტატუსით არიან ისინი კოალიციაში, ან პარტიებად რადო არ მიიღეს, ან მხოლოდ ლიდერების გაერთიანება რას ნიშნავს, თუ პარტია მთელი რესურსით ერთვება კოალიციაში. ეცეთ ამ ტიპის შიდა ტექნოლოგიური საკითხები მართლა მგონია რომ არის კონკრეტული კოალიციების და კონკრეტული ვითარებების მიერ მოტანილი და გადაწყვეტილი. მე გაგახსენებთ მაგალითად ეროვნული საბჭო რომ იყო 2007 წელს, მაშინ იქ იყო 9 პარტია და 2 ფიზიკური პირი. საბჭოს შემადგენელი ამ საბჭოს შემადგენლობაში ასე იყო ხმების განაწილებული და ხალხი წარმოგდენილი. ცოტა შორს თუ წავალთ, მაგალითად გვალი მაგიდა, კიდევ უფრო შორს წავიდეთ, ხო? იქ შედიოდნენ პარტიები და შედიოდნენ პიროვნებები. ასე რომ კონკრეტული ვითარება და კონკრეტული ბალანსი, კონკრეტული დამოკიდებულებები ამა თუ იმ სუბიექტების ერთმანეთთან ასეთ ვითარებებს იწვევს ხოლმე. ახლა შეიძლება ვიღაცამ ეს თემა რომ მოგვარდება, თუ უბრალოდ განიმარტება, ხვალ შეიძლება წამოვიდეს ასეთი თემა. აი ეროვნული ფორუმი ერთი კაცი სტატუა პოლიციაბჭოში წარმოადგენენ, როდესაც რესპუბლიკური პარტია ორი კაციცაა. ну ахла მე არ გონია რომ ეს იყოს თქვენ პასუხი არის ჩვენი საქმეა რამდენადაც რა თქმა უნდა ეს ასეა იმიტომ რომ რესპუბლიკურ პარტიაში 35 კაციანი ეროვნული კომიტეტი რატო გვაქვს და არა 18 კაციანი ამაზე შეიძლება ვიღაცამ კითხვა დასვას მაგრამ თუ ვინმეს ძალიან აინტერესებს მომძანდეს რესპუბლიკურ პარტიაში გახდეს ჩვენი წევრი და მიხვდება რატო ეს ასე კოალიციასთან დაკავშირებითაც ეს სისტემა სტრუქტურები ასაწყობია რომ იყოს ეფექტური და იყოს ძალიან სერიოზული. ბიძინა ივანიშვილმა თავიდანვე განაცხადა, რომ მას არ სურდა იმ შეცდომების გამეორება, რაც უწინ ოპოზიციურ გაერთიანებებს ჰქონდა. როდესაც სხვადასხვა შეხედულების თუ სხვადასხვა ზომაწონის პარტიები ოღონდ აუცილებლად ყველა ერთად ვიყოთ, ყველა ერთის სტატუსით ვიყოთ და მე ეს
ვითარებას ძალიან ამძიმებდა, იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიღება ვერ ხდებოდა სწორად. მე გეტყვით მაგალითად კახა შარტავა შტაბურ სისტემაში არის ზვია ძიძიგურის მოადგილე. ანუ ერთ საფეხურით ქვემოთაა კახა შარტავა. ამასობაში ეროვნული ფორუმი არის კოალიციის დამფუძნებელი სუბიექტი, კონსერვატორი არ არის. იმიტომ რომ საქმეს ასე ჭირდება. ძალიან მარტივია ეს. გასაგებია, თუმცა კახა შარტავა ახსენეთ და დღეს მასზე ივანიშვილმა საინტერესო რამ თქვა, რომ კახა შარტავამ გუნდურობის პროცესში კიდევ უფრო დააჩქარა და მასტერ კლასი მომცა, როგორც უნდა იყოს გუნდი, რას გულისხმობდა. აი მაგალითად იმასაც მოგახსენეთ. კახა შარტავა პარტიის ლიდერია, ეროვნული ფორუმი დამფუძნებელი სუბიექტია. მაგრამ იმ ფუნქციებიდან გამომდინარე და იმ საქმიდან გამომდინარე, რაც საკეთებელია, ის ზვია ძიძიგურის მოადგილეთ მუშაობს შტაბში. ასეთი ამბები ჩვენ არ გვეთაკილება, არ მიგვაჩნია რაღაცა ისეთ გადაულახავ თემებად და პრობლემებად პირიქით. ზუსტად ამაში ამ კოალიციის სიძლიერე, რომ საბოლოო გამარჯვების რწმენით და აი ამ ენთუზიაზმით ჩვენ მზად ვართ ვაკეთოთ ის საქმე, რაც დღესაა გასაკეთებელი. ბატონო, თქვენ დეკლარაცია რამდენიმე საკითხს მინდა შევეხო. აქედან დაასრულებს წერია, დაასრულებს ავტორიტარულ მართველობას და პოლიტიკურ მესიანიზმს საქართველოში. მესიანიზმის რაღაც გაღვივებას ივანიშვილის გამოჩენას უფრო უკავშირებენ დღეს. სწორედ ამიტომ ამბობთ, რომ ვინც ამას ასე უკავშირებს და ვინც გონია, რომ ბიძინა ივანიშვილი რაღაცა სხვა ტიპის ადამიანია და ის მოევლინება ქვეყანას გადამრჩენად, ეს ასე არ არის, ეს არის ბიძინა ივანიშვილის ყველა განცხადებაში ხაზგასმული. და ჩვენც ვამბობთ, რომ ეს ერთი მხრივ ჩვენი კოალიციიდან არ ემუქრება ამ ქვეყანას, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი ჩემთვის სრულიად ახალი პიროვნება, ვინც გავიცანი ბოლო თვეებში ამ თვალსაზრისით აღმოჩნდა ყველაზე უფრო ერთგული გუნდური მუშაობის, ყველაზე უფრო წუხს, როდესაც კონკრეტულად მის დამსახურებაზე ძველზე თუ დღევანდელზე უსვამენ ხას და ეს მე ძალიან מחარებს, იმიტომ რომ სწორედ ასეთი ლიდერი ჭირდება ქვეყანას, რომელსაც ამ ტიპის საყმაწვილო სენი გადალახული აქვს ან არ ქონია და მომავალში ეს არ გვემუქრება. მაგრამ ჩვენ აქ ზუსტად იმას ვამბობთ, რომ ეს საკითხები არ შეიძლება იყოს ბედის ანაბარა მიტოვებული. და რომ დღეს ბიძინა ივანიშვილია და ეს პრობლემა არ გვემუქრება, ხვალ სხვა შეიძლება გახდეს ქვეყნის ლიდერი და იქცევ დაგვემუქროს. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა განხორციელდეს ძალიან სერიოზული კონსტიტუციური რეფორმა, ხელისუფლების დაბალანსება აუცილებელი. ეს არის ძველი საკითხი, მაგრამ აი ძველი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი. გულისხმობს კონსტიტუციური რეფორმა თქვენეული ხედვით. კონსტიტუციური რეფორმა გულისხმობს. იმიტომ რომ როდესაც საპარლამენტო რესპუბლიკაზე გადავდიოდით, მაშინ ითქვა, რომ სწორედ იმისთვის კეთდება, რომ რაღაც ერთპიროვნებაზე არ იყოს ჩამოკიდებული და ასე. საპარლამენტო რესპუბლიკაზე ჯერთი არ გადავსულ ვართ, იმიტომ რომ ის სულები რაც განხორციელდა იმას საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელი ქვია, თორე ვინმე დამისახელოს ერთი საპარლამენტო რესპუბლიკა მოდელი მსოფლიოში არსებული, რომელიც ოდნავ მაინც გავს იმას, რაც ამ ხელისუფლებამ გამოიმზადა თავისთვის. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ კონსტიტუცია ეს არ უნდა იყოს ჩემზე ან სხვაზე მორგებული, ეს ერთი. მეორე, როდესაც მოდელებზეა საუბარი, საპარლამენტო მოდელი როგორ შეიძლება ეწოდოს იმ მოდელს, რომელშიც პარლამენტი არის უკიდურესად სუსტი. მაშინ რა საპარლამენტო მოდელზე ვსაუბრობთ? ამიტომ ის, რაც კონსტიტუციაში ჩაწერა სააკაშვილმა, ეს სწორედაც იყო საკუთარ თავზე და საკუთარ პირადგი გეგმებზე მორგება თუ ხედვებზე ამ კონსტიტუციის. ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ, ეს არის დაბალანსებული მოდელი. დაბალანსებული მოდელი გულისხმობს იმას, რომ სახელმწიფო ორგანოებმა ერთმანეთი უნდა აკონტროლონ და არა პირიქით, რომ ერთის მასში იყოს მოქცეული ეს ყველაფერი. მაგრამ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ აი ამ ეპოქის დასრულებაზე, ჩვენ ვსაუბრობთ პოსტკომუნიზმის დასრულებაზე, იმიტომ რომ სინამდვილეში ეს ყველაფერი ორი მიზეზით ხდება ხოლმე ამ ქვეყანაში. ერთი, ადამიანის თანდაყოლილი ბუნებრივი მოთხოვნილება, როგორ ჩანს, რაღაცა ტიპის სტრუქტურული იერარქიულ საფეხურზე ზემოცვლის, ეს არ არის ქართველების პრობლემა, ეს არის ზოგად საკაცობრიო პრობლემა და არისტოტელე ლაპარაკობდა ამაზე და მე ფრანგებმა და ამერიკელებმა გააკეთეს ეს კონსტიტუციის დონეზე. და მეორე, ეს არის კომუნისტური გადმონაშთი, იმიტომ რომ ერთი ცალი ვიღაცა ლიდერი, რომელიც ფლობს ჭეშმარიტებაზე მონოპოლიას, უნდა მართავდეს ქვეყანას. ჩვენი აქცენტია მრავალპარტიულ დემოკრატიაზე. კონსტიტუციურ რეფორმაში ჩვენ ზუსტად იმ ტიპის საარჩევნო კანონმდებლობა უნდა გავითვალისწინოთ და პრინციპები, იმ ტიპის პარლამენტი, იმ ტიპის უფლებები უმცირესობისთვის, ოპოზიციისთვის, რომელიც ამ ყველაფერს გამორიცხავს. გასაგებია, ერთი მსვენელ გველოდღა დიდი ხანია, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით პატივისცემით. ბატონ დათო,
თუ სწორად გავიგე. გაჟღერდა რომ ეს იგი კოალიციის ნებისმიერი სუბიექტის გამოსვლა უკვე გულისხმობს კოალიციის პოზიციას და არა რომელიმე კერძო პარტიისა. სხვა სწორად გავიგე. სწორად გაიგეთ ჩემი ნათქვამი თუ სხვა რამეზე მიჯინაი? არა არა, თქვენ არა, საინფორმაციო წყაროებიდან რომ თხოვნა იქნა ბატონი ბიზნესგან რომ დღეს ხსენებულ იქნას კოალიცია და არა თქვა რაღაცა პარტიები კონკრეტულად, ეს სწორია? ბატონმა ბიზნამ დღეს განაცხადა რომ უწინაც ასე იყო, მაგრამ დღეიდან განსაკუთრებით ჩვენ ყველა პარტნიორები ვიღებთ პასუხისგებლობას ერთმანეთის ქმედებებზე და განცხადებებზე. ამიტომ ბატონმა ბიზნამ განაცხადა რომ ჩვენი პლუსიც და მინუსიც, ეს არის ჩვენი საერთო პლუსიც და მინუსიც, ამიტომ ესეთი რაღაცა დაყოფა რომ ეს კი მომწონს, მაგრამ ის არ მომწონს, ეს ჩაბარდა წარსულს, ერთად მივდივართ ერთიანი პასუხისგებლობით და ერთიანი რესურსით. ეს თქვა ბატონმა ბიზნამ. კი ბატონ, დიდი მადლობა კითხვისთვის. აქ თქვენს დეკლარაციაში არის ბევრი ლამაზი სიტყვა, ახლა მე აღარ წავიკითხავ, ხოლმე ერთი ამაზე დაამკვიდრებს არჩევნო დემოკრატიას, ხელისუფლების ანგარიშვარდებულის და არჩევნების შეცვლის ტრადიციას, რისთვისაც გააძლიერებს ოპოზიციის როლს ქვეყანაში მართვაში. მე კარი აფხაზეთის პრობლემის მოგვარება, ბევრი სხვა საკითხი არის ისეთი, რაც ბევრი პარტიის დეკლარაციაში მოგვისმენია, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის. მე არ ვიცი სხვა დაახლოებით ამგვარი სხვა ინტერპრეტაციით შეიძლება და ასე შემდეგ. თქვენ თუ იმას ვწანებთ რომ ლაპარაკი ყველა მისავლამ ქვეყანაში განსხვავებით თქვათ დამოუკიდებელი საქართველოს პირველი 10 წლეული სადაც იყვნენ პარტიები რომლებსაც ჰქონდათ ასე ვთქვათ რესურსი კარგად საუბრის და მე ყველა მისავლა ლაპარაკი, მაგრამ ეს თლა დასე არ არის ჯერთი, იმიტომ რომ დემოკრატია ეს არ არის რაღაც ისეთი ახალი ხილი, არამედ გამოგონება, არამედ ექსკლუზივი, რომ აღმოვაჩინოთ ჩვენ რომ თურმე საარჩევნო დემოკრატია საჭირო. მაგრამ ჩვენ სწორედ ამას ვამბობთ, საარჩევნო დემოკრატიის დამკვიდრების ძალიან კონკრეტულ გზებს ვთავაზობთ საზოგადოებას და საზოგადოებას ვეუბნებით, რომ ამაშია პრობლემა. იმიტომ რომ როდესაც მოვიდა ხელისუფლება და თქვა, რომ მე უკვე ვარ ის კარგი ხელისუფლება, რომელიც რაღაცა უნდა შემცვალოთ, მე ხო უკვე კარგი ვარ. რა თქვენ ამას არ იტყვით? რა თქმა უნდა არ ვიტყვით, იმიტომ რომ არ გვითხავს. იმიტომ რომ არ მოსულხართ. ა თქვენ კი იყავით ცოტა ხანი ხელისუფლებაში. რამდენი ხანი გაიხსენეთ? ნუ რამდენიმე თვე ალბათ. ხუთი თვე, რატო წავედით? აჭარის არჩევნები რომ არ ჩაატარა წესიერად. ადამიანის უფლებებს რომ სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს, ზოგი ამბობს რომ თქვენ დარჩით უკმაყოფილოსით, იმ ადგილებით რაც აჭარის პარლამენტში შეიძლება ისთვის შეიძლება და ასე შემდეგ. მოიცი მოიცი მოიცი. მოდი კარგად გავარკვიოთ ეგ ამბავი. და 2004 წლის თებერვალში რომელი აჭარის არჩევნებზე იყო საუბარი, როდესაც ის კონსტიტუციური რეფორმა, რომელმაც ეს ქვეყანა არასწორ გზაზე დააყენა, გავაკრიტიკეთ სასტიკად. გამოვედით და ვთქვით, რომ ეს არ შეიძლება. როდესაც სატელევიზიო შოუები დაიხურა მარტში არჩევნების წინ. ამიტომ დატოვებდით ნაციონალურ მოძრაობას. ნაციონალურ მოძრაობას არასოდეს დაგვიტოვებ, იმიტომ რომ ეს არ სულ კოალიციას ვიდრე დატოვებ. ამიტომ სწორედ საარჩევნო დემოკრატია, სწორედ დამოუკიდებელ სასამართლოს შეუქმნა პრობლემა, სწორედ ადამიანის უფლებებს შეუქმნა პრობლემა ამ ხელისუფლებამ, სწორედ ავტორიტარიზმის და მესიანიზმის დემონსტრირება რომ მოხდა იმ კონსტიტუციურ ცვლილებებით, ამიტომ დავტოვეთ. კი არ დავრჩით იმ თვილ ადგილებში და არ გავაგრძელეთ ურთიერთობა. ამიტომ სიტყვებს იმის მიღმა ჩვენ უნდა დავინახოთ შინაარსი და ადამიანები, და როცა ამბძანებთ რომ ლამაზი სიტყვებია, მითხარით ერთი რამე ისეთი სასიკეთო ფრაზა ან სასურველი შედეგი საზოგადოებისთვის ადამიანისთვის, რომელიც უკვე არ თქმულა. თავარია საზოგადოება ვის დაუჯერებს, ვინ არის ამის გამკეთებელი, ვინ არ არის ამის გამკეთებელი. იყო უამრავი აჟიოტაჟი იმასთან დაკავშირებით, აბა რა პოზიციები აქვს მას, რა ქვია, ბიძინა ივანიშვილს ევროპულ სტრუქტურებთან დაკავშირებით, ნატოსთან დაკავშირებით, რუსეთთან დაკავშირებით. როგორ აპირებს ის მაგალითად ეროვნული ტრადიციების და მოდერნიზაციის ურთიერთშეთავსებას? ამ დოკუმენტში ყველა ამ კითხვაზე პასუხია გაცემული, მაგრამ მინდა განმარტო რომ ესა ორგვერდიანი დეკლარაცია, როგორც სავიზიტო ბარათი კოალიციის, რომელსაც უახლოეს კვირებში მოყვება 10 გვერდიანი დოკუმენტი, რომელიც უფრო კაფიოდ ნახავთ თქვენს და ყველა დაინტერესებული ადამიანი, კონკრეტულად როგორ ვაპირებთ მაგალითად ჯანდაცვის სისტემის გამართვას, განათლების სისტემის გამართვას. ამას მოყვება საარჩევნო პროგრამა. 10 გვერდში ჩაეტევა. ჰა? 10 გვერდში ჩაეტევა. აი ხო საუბრობდი ახლა და იქნება ნახევარი წუთიც მაცადოთ და ამას ლაპარაკობდი სწორედ. 10 გვერდიან დოკუმენტში იქნება განაცხადები ყველა ამ პუნქტთან დაკავშირებით. მე ამას მოყვება საარჩევნო პროგრამა.
უკვე ყველა კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით. ასე რომ ყველას, ვინც ამაზე ამ თემას ინტერესდება, აი იქნება საშუალება გაეცნოს ჩვენს დამოკიდებულებებს ამ საკითხებისა. აქ ზოგადად ისეთ საინტერესო ვითარებაა ხოლმე. თუ პარტია ან პოლიტიკოსი არ ამბობს არაფერს, ასე კონკრეტულად, მაშინ არის კითხვა. კი, მაგრამ აბა თქვენ რას გააკეთებთ? თუ იტყვი რაღაცას, რომ მე ამას გავაკეთებ, აბა მე რა ვიცი, რომ ამას გააკეთებ. თუ ამბობ, რომ აი ასე და ასე გავაკეთებ, არა, ბუნებრივი კითხვები რა შემთხვევაშია, იცით? როდესაც არის საფუძველი იმისა, რომ ითხრათ, რომ კი, მაგრამ რო ქონდა ამისი გაკეთების საშუალება, რატო არ გააკეთე? აი მაშინ გავიგებ. ანუ ახლა თქვა დავით უსუფაშვილი თუ იქნება ხელისუფლებაში, რატო შეუწყობს ხელს სასამართლოს დამოუკიდებლობას? ეს არის რიტორიკული კითხვა. ვისთვისაც ეს კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენებული საკითხია. ფენელები გველოდებიან, მოდი დავასუხოთ, გამარჯობა, გისმენთ. ეთერში ვარ. დიახ. ისა, ბატონ დავით არ მექნება შეკითხვა, ბატონ დავით, რა მაინტერესებს ის? მე არ ვიცი იურიდიულად, ეხა თქვენ პროფესიონალი ხართ და მე ესეთი მოსაზრება მაქვს, აი ესეთი რამე თუ ან ლოგიკური, ან რამდენად განხორციელებადი. მაგალითად, რომელიმე სხვა მოცემულა X რაღაცა პარტიამ ან სუბიექტმა ან ვიღაცამ, რომელიც რაღაცა დაპირებით მოდის. შეიძლება ისეთი რაღაცა სისტემის ან კანონის ან რაღაცა მექანიზმის შექმნა, ჩამოყალიბება, რომელიც მას პასუხისგებლობას დააკისრებს. დაუშვათ, მოცემული კანდიდატი მოდის მოცემული დაპირებით. არ შესრულების შემთხვევაში რაღაცა ვთქვათ ციხე, ჩამოხრჩობა, გილიოტინა, ჯარიმა, ხელის მოჭრა, პირობითად. რაღაცა. კარგი, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ხო, პირობითად რა თქმა უნდა შეიძლება, მაგრამ მხოლოდ პირობითად. და სწორედ არჩევნები იმიტომ არის მოგონილი და ის რაღაცა ციკლის არჩევნო, რომ ერთი მხრივ ხელისუფლებაში მოსულ ხალხს კონდეს საკმარისი დრო, რომ გააკეთოს ან ვერ გააკეთოს ან არ გააკეთოს დანაპირები, მეორე მხრივ ხალხს კონდეს ამისი შეფასების საშუალება. თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები თავისუფალი მედიით და თავისუფალი პოლიტიკური კონკურენციით იმიტომ გვჭირდება, რომ მოქალაქეებს ამ საკითხში პოზიციების ჩამოყალიბებაში დაეხმარონ პოლიტიკური ძალები. იმიტომ რომ თუ ხელისუფლება შეკვირდა, რომ დაიძლეოდა სიღარიბე, აღდგებოდა ტერიტორიული მთლიანობა, საქართველო გახდებოდა ნატოს წევრი, რომ შეიქმნებოდა სამუშაო ადგილები, რომ გაიზრდებოდა პენსია ამდენით და ამდენით და ასე შემდეგ, აი ეს რომ ვერ შესრულდა, რატომ ვერ შესრულდა? იყო ამ აქ ასე ვთქვათ ობიექტური დაუძლეველი პრობლემები, არ ვიცი, მიწის რა ომი, რომელიც ჩვერაშუაში ვართ, ვიღაც თავს დაგვესხა და ასე შემდეგ, თუ ხელისუფლების უგუნურება. ამიტომ პოლიტიკური პარტიისთვის ჩამოხრჩობის, არ ვიცი, დაშჯის და ყველა სხვა უბედურების ეტაპი, ადგილი უნდა იყოს საარჩევნო ყუთი. აი არჩევნებზე უნდა განისაზღვროს ეს. ამიტომ ამ საკითხში, რა თქმა უნდა, ოპოზიციასთან დაკავშირებით ყველა შეიძლება ქონდეს ეს ეჭვი თუ კითხვა, რომ აბა შენ ამას გააკეთებ თუ არა, და აუცილებლად უნდა მივიღოთ გონივრული გადაწყვეტილება, ისევე როგორც, არ ვიცი, ნებისმიერ სხვა შემთხვევაში, არ ვიცი, რომ ქორწინდება თქვათ ჩვენი ახლობელი ან შვილი ან ძმა, უყურებ და გვინდა რომ ბედნიერი იყოს ის ოჯახი. ვარ ახლა 1000% გარანტიით, რომ კი ეს ასე იქნება, ვერ შევააკეთებ თავს. ანუ ჩვენ გონიერების საფუძველზე ვიღებთ გადაწყვეტილებას. მაგრამ რა შეეხება იმას, რომ ვისაც ქონდა გაკეთების საშუალება, ვინც უკვე 9 ჯერ დაკვირდა რაღაცის გაკეთებას, ვინც წლებია ხელისუფლებაშია და მან ეს ვერ გააკეთა, აი კითხვა აღარ უნდა იყოს. ბიულეტენში ამათხმას აღარ ვაძლევთ, იმიტომ რომ შეკვირდნენ, ქონდა დრო, ქონდა საშუალება, ვერ გააკეთეს. ესენი უნდა წავიდნენ. აი დანარჩენებს შორის ვინ არის უფრო შემსრულებელი და უფრო გამკეთებელი, ამიტომ გვინდა თავისუფალი არჩევნები. ძალიან მარტივია ეს ფლოპი. გასაგებია, რამდენიმე კომენტარი, რომელიც თქვენს კოალიციასთან დაკავშირებით გაკეთდა, დავიწყებთ არჩიაშვილის კომენტარით. თუ კი ჰიპოთეტურად დაუშვეთ მათ ხელისუფლებაში მოსვლას, მივიღებთ არა ზოგადი ოცნებების ასრულებას, რაც ჩამოუწერიათ, არამედ მივიღებთ ძლივს დამარცხებული კორუფციისა და ორგანიზებული დანაშაულის რევანშს. ნუ შემდეგ ზრდება ციტატა, კარგი ამბავი აქ ისაა, რომ ხელისუფლებაში ეს ძალა ვერ მოვა, ამთავრებ დავითაშვილი, არჩიაშვილი. აქ კაცენტი კეთება იმოსენ, რომ კორუფცია და არჩეული აქცენტი შეიძლება დამონდეს. ესე იგი, რესპუბლიკური პარტია თუ მიუშვით ხელისუფლებაში, ააყვავებს კორუფციას და რასო კიდევ ორგანიზებულ დანაშაულსო და კიდევ კოალიციის შემოვალი სუბიექტები. ნუ მე სამწუხაროდ არაერთხელ მითქვამს, რომ კონკრეტულად დარჩიაშვილთან პაექრობა უკვე უაზრობა გახდა. სწორედ ამ კომენტარიდან გამომდინარეც
კორუფცია სატყვავის და როგორ ყავის და ჩეშვილმა იქნებ კარგად მიიხედ მოიხედოს სახელმწიფო კულუარებში და დარჩეშვილმაც ძალიან კარგად იცის ვინ როგორ ცხოვრობდა 6-7 წლის წინ მისივე თანა მებრძოლები მაშინ სამოქალაქო ფრონტზე და სამოქალაქო ურთიერთობებში და ვინ როგორ ცხოვრობს ახლა. ამიტომ ეს ამ ტიპის კომენტარები ერთ რამეზე მეტყველებს ხოლოდ, რომ ხელისუფლებას არა აქვს სათქმელი, ხელისუფლებას არა აქვს საბაბი. ორი თვის წინ ეს იყო პრორუსული ძალა, მერე იყო კიდე რაღაცა უბედურება, მერე იყო კიდე რაღაცა უბედურება, ეხლა ორგანიზებულ დანაშაულში ყოფილვარ, თულმე ჩართული და ეჭვმიტანილი. ეს ხელისუფლების ბოლო ისაა ხოლმე. არა, შეებრძოლებია თუ არა ამაზე არის. და აი ერთი ცალი საბაბი ან არგუმენტი მითხრას დარჩიაშვილმა, რატო არ შეებრძოლებით? შეებრძოლებით კი არა. აი იმ ორგანიზებულ დამნაშავეებს, ვინც იქ ხედან, დღეს რომ მინისტრები ქვია და მათი მოადგილეები. ანუ თქვენ პასუხია თქვენგან დავიწყებთ. ვინც ყოველ დღე, სწორედ რომ ორგანიზებული დანაშაულის ჩადენით არიან დაკავებული, სწორედ რომ დანაშაულების ორგანიზები და მათი დაფარვით არიან დაკავებული, მათაც დავშჭით. არა მხოლოდ იმათ, ვინც მანქანებს იპარავდა, ვისაც კონტრაბანდა შემოქონდა, ვისაც ნარკოტიკები დღესაც შემოაქვს ამ ქვეყანაში. მარტო იმათ კი არა. აი პოლიტიკურ დამნაშავეებს, ვინც სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ დანაშაულებებს გეგმავენ პოლიტიკური აქტიურობისთვის ადამიანების დასჯა. თუმცა კომედავიშვილი ამისტიაზე საუბრობდა, ორგანიზებული დამნაშავეები უნდა დაისაჯონ და ჩვენ აქ სწორედ ეგ ვიწერია, სასჯელის გარდაუვალობა დანაშაულისთვის. ამიტომ დავით დარჩიაშვილს თუ რაიმე აქვს ჩადენილი, შეუძლია მშვიდად არ იყოს. თუ არაფერი აქვს ჩადენილი, შეუძლია თავად მშვიდად იყოს. კი ბატონო, ჩვენ დროს გადავაჭერთ, მაგრამ ერთი კითხვა კიდე, უფრო სწორად ერთი კომენტარი კიდე უნდა დაგიკითხოთ ჩვენ შემდეგი სტუმრის, ახალი მემარჯვენეების ლიდერის დავით მაყრელიძის შეფასებით. კოალიცია ქართული ოცნება საკმაოდ ეკლექტურია და განწირულია ისეთი დასასრულისთვის, როგორც ეს მოხდა გაერთიანებული ოპოზიციისა და ალიანსის საქართველოსთვის შემთხვევაში. გააკეთებთ კომენტარს. მე პირველში მივესალმე ბატონ დავითს, უსურებ წარმატებულ ეთერს, ალბათ გასასვლელში შევხვდებით კიდეც თუ აქა უკვე. ეს ახალი არ არის ჩემთვის ბატონი დავითის განწყობები, მე ვიცი რომ უკვე დიდი ხანია რამოდენიმე წელია ბატონი დავითი არის სკეპტიკურად განწყობილი ნებისმიერი კოალიციისადმი. თუმცა ის იყო კოალიცია. ხო და ნუ მას შემდეგ სკეპტიკურად არ განწყობილი და ეს სიახლე არ არის ჩემთვის, მას რა თქმა უნდა აქვს ამისი დასკვნის უფლებაც და საშუალებაც. მე არ ვიზიარებ მის სკეპტიციზმს და არც იმ არჩევანს ვიზიარებ, რაც მან გააკეთა, თუმცა არც ის იზიარებს ჩემს არჩევანს. ამაში ტრაგედია არაფერია, ამას უახლოესი მომავალი გვაჩვენებს, ვინ დაიშლება, რა დაიშლება, ვინ რა გზა ერჩია, ეს გზა ვისრას მოუტანს. მე მგონია, რომ ბატონ დავით გამყრელიძეს ჰქონდა და კლავაც ექნება ამ ქვეყნის სამსახურის საშუალება. გასაგებია, დიდი მადლობა, მის მოსაზრებებს უფრო დაწვრილებით მოისმენთ რეკლამის შემდეგ. დავით უსუფაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, დაგვიუდეთ რეკლამა.